გონებავთ უნდა ბედი სხვაგან არის, სხვაგან ფრინავს, გონებაო ცვითა მტრედი. აი ეს ის სტროფია, რომელიც ძალიან ღრმად აკავშირებს აღმოსავლეთთან ვეფხისტყაოსანს, იმიტომ რომ სწორედ დასავლეთში საერთოდ ძველ ბერძნულ კულტურაში და საერთოდ დასავლურ სამყაროში ბრძენი უბრალოდ მოაზროვნეა და მეტი არაფერი. ის გაგება არ არსებობს, რაც აქ არის ჩადებული. ამ სტროფის მიხედვით ბრძენი არის არა მხოლოდ მაღლად მხედი, ანუ უფრო განსხვავებულად ხედი, არამედ მაღალი. იმიტომ, ანუ თვითონ არის ის, ან მას არა მხოლოდ ცოდნა აქვს, არამედ თვითონ წარმოადგენს იმას, ანუ ის თვითონ შეცვლილია. არა მხოლოდ ცოდნა აქვს მიღებული, არამედ თვითონ არის. არცა ლხინილ ხინად უჩანს, არცა ჭირი ზედაზედი. ნუ, რა ვიცი, აღმოსავლური ლიტერატურაში მე არ მეგულება სერიოზული ძეგლი, რომელიც ზუსტად ასე არ განსაზღვრავს სიბრძნეს და მაღალ ცნობიერებას. ანუ მთავარი აქ ის არის, რომ ადამიანი, რომელიც უფრო მაღალ ცნობიერებას აღწევს, მისთვის ამქვეყნიური წარმატება, წარუმატებლობა, ფული, უფულობა, პრესტიჟი, ეს ყველაფერი კარგავს აბსოლუტურად აზრს და ამა რო აზრი დაკარგოს, ადამიანი უნდა შეიცვალოს. იმიტომ რომ ჩვეულებრივი ადამიანი ამ ყველაფრის დაკარგვას უბრალოდ ვერ გავუძლებს. მაგრამ შეიძლება იყოს წარმატებულიც წარუმატებელიც და ზემოქმედება არ ქონდეს ისეთი, რომ გაგაგიჟოს ან რაღაც გიქნას, თორე რას გიშლის, იყავი წარმატებული. ხო, ნუ აქ საუბარია იმაზე შინაგან მდგომარეობაზე. ხო, რა თქმა უნდა, ეგ. და ყველაფერ ამას აგვირგვინებს ის მე ვიტყოდი თანამედროვე ენაზე რო ვთქვათ, უპირობო სიყვარული, რომელიც არის მთავარი იდეა ვეფხისტყაოსნის და რომელიც გამოიხატება ამ სტროფში. ვარდთა და ნეხვთა ვინ ადგა მზეს სწორად მოეფინების, დიდთა და წვრილთა წყალობა შენას რო მოგეწყინების. ეს არის ის სიყვარული, რომელიც არ გაარჩევს კარგს და ცუდს, სასიამოვნოს და უსიამოვნოს და ასეთი სიყვარული შეუძლია მხოლოდ იმ ადამიანს, რომელსაც აქვს ერთიანობის, მთლიანობის აღქმა. და ამ ერთიანობის აღქმა არის ზუსტად მთავარი ვეფხისტყაოსანში და გაცხადებული არაერთხელ. და სწორედ ეს აკავშირებს რუსთაველს აღმოსავლეთთან. და ეს არის ის, რაც მთავარია სხვადასხვა აღმოსავლურ მოძღვრებებში, რაც აერთიანებს ბევრ რელიგიას აღმოსავლეთში და რაც მთავარია ასევე ვეფხისტყაოსანში. რა ვიცი, მე შემიძლია უსასრულოდ. გაგვთიშა ლევანმა და ეს ისეთი ინტერესით ალბათ რაღაც ცოტა მეტყველებაც გვჭირს. ისეთი ინტონაციით და ისე მშვიდად და ღრმად გადმოსცა ეს კვლევა, რომ მე ვფიქრობ, რომ ლევან შენი მოსწავლეები და კარგი. მადლობა უნდა უთხრათ ლევანს ესეთი შთამაგონებელი დიალოგისათვის. დიალოგი იყო, მე ასეთ გამოსვლას ვთვლი, რომ არის დიალოგი. იმის მიუხედავად, რომ არც ერთი ჩვენგანი არ ჩართულად ხანდახან რეპლიკებს ვისროდი, ამის მიუხედავად ის რაც დღეს ლევანმა დაგვიცხადა, ეს იყო დიალოგი და ეს არ იყო მარტო მის ცნობიერებაში არ დატოვა, ანუ აგვიყვანა სადღაც ჩვენ ზემოთ და თქვა, რომ აქა ვართ ყველა ერთად და მე რომ ვლაპარაკობ არა აქვს მნიშვნელობა, ჩემი ეგო დაკარგულია, ჩვენ ერთნი ვართ ყველა. დიდი მადლობა ლევან ამისთვის. მართლა ძალიან სასიამოვნო, იშვიათად სასიამოვნო ლექცია იყო, თუნდაც იმიტომ რომ ვეფხისტყაოსანზე იყო საუბარი და მე ვფიქრობ, რომ ვეფხისტყაოსნის გაცოცხლება დაიწყო ლევანმა, ნუ სხვებმაც აქვთ მცდელობები, მაგრამ ეს ჩემთვის არის სემესტრის ბოლოს ძალიან კარგი ნიშანი სტუდენტებისათვის, როგორ დაიწყო გაცოცხლება ვეფხისტყაოსანმა როგორც ტექსტმა, რომ ის არ უნდა ჩავკეტოთ ქაჯეთის ციხეში, არ უნდა გამოვკეტოთ, არამედ უნდა იყოს დისკუსია და უნდა იყოს აი ესეთი წარდგენა, როგორც ეხლა რომლის მოწმეც ეხლა ჩვენ ვიყავით. და რა თქმა უნდა, კიდევ უფრო საინტერესო იქნება ეხლა ცოტა მეტი დროც რო გქონდეს და დიალოგის ფორმატში ამისი გადატანა, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ჩართვა ამ დიალოგში კიდევ უფრო საინტერესოს გახდის დისკუსიას ვეფხისტყაოსანზე. მაგრამ ეხლა მთლად უდისკუსიოდ ვერ გაგიშვებ და ამიტომ მე დავწე საზოგადოებიდან გთხოვთ სტუდენტებს, სტუმრებს, შეგიძლიათ.. დავსვათ კითხვა ან გამოთქვათ აზრი. მე დიდ მადლობას ვეუბნები და ჩემთვის სიამოვნება იყო მისი მოსმენა და დიდ მადლობას ვეუბნები, რომ ეს სემესტრის პოეზიის კურსის ის შეხვედრები დაიხურა სწორედ დაფარული ვეფხისტყაოსნის გაცხადებით. დრო ბევრი გაქვთ, იფიქრეთ. მადლობა. მინდა კიდევ ერთხელ მოგიხადოთ ბოდიში იმის გამო, რომ შეიძლება რაღაცეები არ ჟღერდა დამაჯერებლად იმიტომ რომ დროის სიმცირის გამო ამ ციტატების და ამ პარალელების მოყვანა ჭირს, მაგრამ ხო, თან წერა ბევრად უფრო მეხერხება ვიდრე ლაპარაკი ზოგადად. არა, შენ სულ წერა ბოდიშს. მშვენიერი ლაპარაკი ეხერხება, კარგად ჩამყარა ტრანსში, გემრიელად გამთიშა, ხო და ეხლა ეს თავს რა არ შეგვიძლია ბოდიში. მოკლედ რა ვიცი, თუ რამე კითხვა გაქვთ შემიძლია უპასუხო. ხო, კითხვები გამოცოცხლეთ. ცოტა ხო არის ერთი რაღაცა. აბა თქვი. ანუ ეხლა გონგის ვარ და გამოდი ხო, აბა და ენახე ხალხს რა გინდა რომ არა, თქვენ რომ ანუ ეხლა მარტო შენთვის თუ გინდა ლაპარაკი გაგეფიქრებინა. ხო, ანუ ამდენი ხანი თქვენ გისმენთ და ძალიან მიყვარს ვეფხისტყაოსანი და მე ანუ რაღაც ის დოგმებში და იმეებში არასდროს არ წამიკითხია და ყოველთვის ვთქვი რაღაც ისეთი ქნა მივიდეთ სოყოლა? ზოგადად რასაც ვკითხულობ, ყველაფერში ვფიქრობ, კითხვა ხო გვინდა ქნა მივიდეთ სოყოლა? ცოტა გამოგვაცოცხლებს. და თქვენ რო გისმენთ ბოლოს როგორც დაამთავრე რომ იწყებს ვეფხისტყაოსნის გამოცოცხლებასო. ერთი და სხვა გამო მაქვს, რომ ვეფხისტყაოსნის გამოცოცხლებასთან ერთად იწყება ჩვენი გამოცოცხლება, ადამიანის სხვა ხედვა და ხედავ შენ. ხო. ანუ ამის თქმა მინდოდა რომ ეს არის არ რაღაც დოგმა, რომელსაც მასწავლებლები მთელი 12 წელიან რაღაც ბუჩქანტავდნენ და ქვტენიდნენ და მეც ვიყავი ის ერთ-ერთი, რომელიც მიზიზღებოდა ვეფხისტყაოსანი. მაგრამ ნუ ეხლა უკვე რაღაც ეს ბოლო ორი წელია ცოტა სხვანაირად შევხედე ყველაფერს და აღქმა სხვანაირი გამიხდა და ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მომეწონა. ამაზე კარგი კომპლიმენტი არ არსებობს, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებით ერთი ორი სიტყვა მინდა ვთქვა, იმიტომ რომ რუსთაველი არის უზარმაზარი იუმორის ადამიანი ჩემ აღქმაში. ეს არის აი შემიძლია ისეთი სიტყვები ვიხმარო, როგორიც არის ვთქვათ ხულიგანი, მაიმუნი, მატრაბაზი. ეს არის ადამიანი, რომელიც სულ ხუმრობს და ეს იუმორი არის ჩაქსოვილი მთელ პოემაში. მაგას ცალკე ლექცია მიუძღვნებ და მოგვიწევთ და საერთოდ ცალკე კურსი დაფარული ვეფხისტყაოსანი ილია უკაცრავად დაფარული ვეფხისტყაოსანი თუ უკვე გაუძლებთ ქართულის მასწავლებლებს უნდა ჩაუტაროთ პირობები. მაგან მოკლავენ, არა, მე მიუხედავად იმისა, რომ არ მყავდა ისეთი ქართულის მასწავლებელი, არ მინდა ისე. არა, ჩვეულებრივ ბრჭყალებში არა, ჩვეულებრივ ის აი ისევ იმითი მინდა დავამთავრო, ის წარმოდგენა, რომ ხო შეიძლება. ის წარმოდგენა, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომ რუსთაველი არის დიდი, დიადი, გენიალური, იგავ მიუწვდომელი. იგავ მიუწვდომელი, ეს არის ისეთი აბსურდი პირადად ჩემთვის, იმიტომ რომ ეს არის ისეთი ცოცხალი ადამიანი, რომ მე მაგალითად მას აღვიქვამ როგორც ძმაკაცს. როგორც ძმაკაცს, აი ვიცი რომ ეხლა ყოფილიყო გვექნებოდა ძმაკაცი. ხო, ერთად დავლევდით ან რაღაც გიზამდით. კი ბატონო, გისმენთ? მადლობა. მობრძანეთ. წააგდებით საზოგადოებას არ ვიცი. პატარა ჟო. მე მგონი მეგობარი. და რა მაინტერესებდა, ძალიან საინტერესოდ დახატა ლევანმა მთელი ეს დაფარული ვეფხისტყაოსანი და მე გამიჩნდა უბრალოდ კითხვა, ანუ თვითონ ლევანის ლექციიდან გამომდინარე, ესე ჩანს, რომ რუსთაველმა პრაქტიკულად ახალი რელიგია იქადა. მეც გამიჩნდა. ოღონდ დაფარულად, ხო? ხო და ყველაფერს რელიგიას და სექტას რო არ რა საჭირო იყო იმ დროს ამ ახალი რელიგიის ბარბაქაძის სექტა. ქადაგება დაფარულად? თუ არსებობდა ესეთი საჭიროება და მოთხოვნილება იმდროინდელ ქართულ საზოგადოებაში. მადლობა. მაგის ნახევრად ნაკლებად, მე მგონი არ ფიქრობდა მაგას. მეც ისე ვფიქრობ. მე პირადად მე თუ გითხავთ, მე მგონია რომ რუსთაველი კი არ ფიქრობდა რელიგიის შექმნაზე. ის ფიქრობდა იმ ხედვის გადმოცემაზე, რომელიც ქონდა და ეს თავისთავად რელიგიური ქმნიდა რაღაცას. ანუ რუსთაველის დროს რელიგიის საჭიროება რამდენად იყო ეს არ ვიცი, მაგრამ რუსთაველი რომ. ქმნის თავის სამყაროს და არ შეუძლია ეს სამყარო არ შექმნას, ეს ფაქტია რა. ხო და ნუ ადამიანები არ ქმნებენ რელიგიას, მე და ასე ჩვენ რაღაცის მოცემულობას ვანიჭებთ მნიშვნელობას და მერე ვაქცევთ რელიგიად მიმდინარეობას. საქმე ის არის, აი რუსთაველი რომ დაბადებულიყო, ვთქვათ, სადმე აღმოსავლეთში ძალიან ძველ დროში, დღეს რუსთაველის ვეფხისტყაოსნის სახით რაღაც ახალი რელიგია გვექნებოდა, ახალი კი არა, ძველი რელიგია გვექნებოდა. ანუ მე ვქნათ დღეს. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ ვეფხისტყაოსანი არის იმ დონის ნაწარმოები, რომელსაც შეუძლია შექმნას ახალი რელიგია. მეტი არაფერი, მაგრამ ბიბლიის ტოლფასია. ხო, ნუ ხო, ჩვენთვის, კაი. სტუდენტებო. მე მინდა. აქეთ შეკითხვა აქვს. აქედან ხო შეიძლება? კი, საიდანაც კი, ჭერში. ანუ მე მინდოდა მეთქვა რომ ანუ ქვეტექსტების შესნობის უფრო კიდე დაბალ ლეველებზე, ანუ როგორც მატერიის მოსპობა, ხო, ტარიელი ხო სპობს ყოველ ნაბიჯზე ეს რაღაც ვთქვათ ვნებათა იმას, რა ქვია, როგორც ვეფხს, როგორც რაღაც მიწიერს, როგორც ვნების სიმბოლოს ხო სპობს, კლავს, მაინც მოусვენრობად მიმაჩნია ტარიელის, იმიტომ რატოღა ეძებს? ხო, ნესტანდარტი თუ მიწიერი ყველა ვნება მოკლა და მას პლატონურად უყვარს, რატოღა ეძებს? და აქ შეიძლება გაგვიჩნდეს სხვა შეკითხვაც. ანუ ჩემი აზრით აი ეხლა მომივიდა ეს ცოტა უცნაურია ალბათ. ჩემი აზრით მოსაკლავად მიდის ის. უფრო სწორად რომ ბოლომდე მოკლა. ჩემი აზრით მეორე ვეფხვი ნესტანდარეჯანია მისთვის. და სწორედ მაგიტომ მისდის გული რომ იმდენად უყვარს რომ ვერ შეძლო მისი მოკვლა და სწორედ ამიტომ მიდის გული. ეს მოსაზრება და ამის შემდეგ ანუ შეკითხვა სხვა მაქვს. ამის შემდეგ ანუ happy end-ი აქვს ესე რომ ვთქვათ ვეფხისტყაოსანს თუ როგორ დასაზრდება? აქ ორი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ერთი ის რომ როგორც ვთქვი, რუსთაველს ყველაზე დიდი კავშირი აქ ვერ გავალ ვითარე ეს თემა, მაგრამ ყველაზე დიდი კავშირი აქვს სუფიზმთან, რომელიც ძალიან ახლოს იყო საქართველოსთან და სუფიებთან არის ეგეთი მომენტი, რომ უმაღლეს მდგომარეობად ის კი არ ითვლება, რომ შეუერთდე ღმერთს. არამედ ის, რომ აღარ გინდოდეს მასთან შეერთება, რადგან მის არსებობას გრძნობდე ყველაფერში და საკუთარ თავში. ანუ და ტარიელს თუ აკვირდებით, ნესტანთან გაერთიანების შემდეგ ის ამქვეყნიურ ცხოვრებას უბრუნდება. ის აგრძელებს ცხოვრებას, ანუ მიზანი არ არის ამ ცხოვრებიდან წასვლა, მიზანი არის უბრალოდ ღვთაებრივი ცნობიერების მოპოვება და ამ ცნობიერებით ამ ვნებებს ხო უბრუნდება რაღაც დონეზე მაინც, ამ მიწიერ ვნებებს ხო უბრუნდება მაინც. მე რა, მაგრამ სხვანაირად. მიწიერი ვნებები სანამ ცხოვრობს აქვს რა. სხვა დამოკიდებულება სხვა არის. აბა მთელი ფილოსოფია. სა? გაიგე? ზოგი ფიქრე, ზოგი იფიქრე. მესო რა მეკითხარი რა. მოდი. ხო. ძლივ გაგინახე, მოდი ახლა მომენატრე შენ. ხო. კითხვა არა, ისე ვლაპარაკი. ლევანი თქვი ვინ არის რა და რას ეძებს ცხოვრებაში. გისმენ. მწერალი მესო ხვედელიძე. ძალადობასაა. მე ვარ მოძალადე, ვაღიარებ, მაგრამ წმინდაა ჩემი ძალადობა. ხო. მე რო არ მიძალადო, ეს არ შენ. კაი. ნუ თუ ვეფხისტყაოსნის გარდა ლევანი კარგად იცნობს ქართულ შუშანიკის ლიტერატურას, ასე შემდეგ. შეიძლება კიდევ რომელიმე ქართული ნაწარმოები ესე განვიხილოთ, აი ორ განზრობილი. იცი რა, მე როგორც ვიცი, როგორც ამბავ, რაღაც გასართობი ნადირობასა და მე ვიცი რომ ვიღაცები იკვლევენ, ზუსტად არ ვიცი, არ შემიძლია ვთქვა, მაგრამ იკვლევენ ვაჟას შემოქმედებას, ზუსტად არ ვიცი. მაგრამ ჯერ ლიტერატურა არ შემხვედრია, ვთქვა, ის რომ ნუ მაინც ვეფხისტყაოსანი. ირაკლის ხედავ კობზარია სადღაც. წავიდეთ და მეგობრებო, მობრძანდით და შეგიძლიათ გამოთქვათ აზრი რაღაც მობრძანდით გისმენთ. აქამდე მოსულ ხარ. ხო, მაშინ ისე რომ ყველამ გაიგო. ეს დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო დღე ამ აღმოსავლური რელიგიის. მე გავეცაი ციგნს და იქ პატარა შესაბამისი ძალიან საინტერესო ამბავი მე რაც აჰა. და აი ერთიანად რაც ვთქვა დაგისვა რომელიც დავასვა გრიგოლ ფერაძეს. სახარებო უფრო მნიშვნელოვანი წიგნი არის თუ ვეფხისტყაოსანი თუ პასუხი იქნებოდა. იქ. ჩემი პასუხი იმხელა იქნებოდა, რომ აქ დრო არ გვეყოფა ნამდვილად, იმიტომ რომ მას მისაღები იქნებოდა ორივე. არა, აი გეტყვით ძალიან მოკლედ. ჩემი აზრით, ვეფხისტყაოსანი ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ქართველებისთვის, კი არა ზოგადად კაცობრიობისთვის, ვიდრე ჩემი პირადი აზრით, ვიდრე სახარება. იმიტომ რომ აქ რა თქმა უნდა სახარება ძალიან მნიშვნელოვანი წიგნია, მაგრამ ვეფხისტყაოსანში, ნუ მე ვიტყვი რატოა ქართველებისთვის უფრო მნიშვნელოვანი. ჯერ ერთი ის რომ აქ მართლა ისეთი სიღრმეებია და ისეთი ხედვები, რომლებიც ბევრად უფრო ღრმა არის ჩემი აზრით და მეორე ის რომ როგორ ვთქვა, ვეფხისტ აი დასაწყისში ვთქვი, რომ ყველა პირადად აღვიქვამთ, პიროვნულად აღვიქვამთ ვეფხისტყაოსანს, იმიტომ რომ ვეფხისტყაოსანი არის ის ნაწარმოები, რომელშიც სრულყოფილად გამოიხატა მთელი ქართული გენის შესაძლებლობები. ყველამ კარგად ვიცით, რომ ვეფხისტყაოსნისნაირი ნაწარმოები ვეღარ დაიწერება, იმიტომ რომ აქ ერთი რამე გავიხსენოთ ის, რომ ვეფხისტყაოსანს ზეპირად სწავლობდნენ თითქმის მოსახლეობის ძალიან დიდმა ნაწილმა რამოდენიმე საუკუნის, ახლაც არიან ადამიანები, მაგრამ ადრე ეს ძალიან მასობრივი მოვლენა იყო. ხო, ძალიან კარგი. და მასობრივი მოვლენა იყო და ამას მე მგონი თავისი მიზეზი ქონდა, იმიტომ რომ ადამიანი არ არის ისე იმდენად იდეალისტი ზოგადად, რომ ესეთი რაღაცეები აკეთოს. ყოველთვის რაღაც პრაქტიკული მიზეზი აქვს ხოლმე და როდესაც მოსახლეობა იზეპირებს რაღაც წიგნს ზეპირად, ან უნდა არსებობდეს ამის ძალიან დიდი ტრადიცია, რაც საქართველოში არ არსებობდა, ან რაღაც მიზეზი უნდა იყოს. მიზეზი ჩემი აზრით ის არის, რომ იმ ეპოქაში ვეფხისტყაოსანს უბრალოდ იზიმალი, არ როგორ არის ქართულად, ანუ იღებდნენ მოსახლეობას, ართმევდნენ და ანადგურებდნენ. და ეს იყო რაღაც განწირული მცდელობა ქართველი ხალხის, რომ აი ეს გადაერჩინათ, რადგან გრძნობდნენ, რომ ეს იყო უფრო მნიშვნელოვანი, ეს იყო უფრო დიდი რაღაც, იმიტომ რომ ვეფხისტყაოსანში ისეთი ენერგეტიკული მუხტია ჩადებული, რომლის შექმნაც ადამიანს არ შეუძლია. ეს მოდის აუცილებლად რაღაც სხვა წყაროებიდან, იმიტომ რომ ადამიანს თავისი შესაძლებლობებით, თავისი ნებასურვილით ამის შექმნა ხელოვნურად არ შეუძლია. ვერავის ვერ დააძალებ ისწავლოს ზეპირად 1500 სტროფი. და როდესაც მოსახლეობის ნახევარი ამას აკეთებს, ეს უკვე რაღაცას ნიშნავს და სხვათა შორის ზეპირად სწავლის, ამხელა პოემების ზეპირად სწავლის ტრადიცია არსებობდა ისევ აღმოსავლეთში, ისევ წმინდა წიგნებთან დაკავშირებით, იგივე ბხაგავად გიტას სწავლობდნენ ზეპირად იმ მიზნით, რომ მასწავლებელს მოწაფისთვის გადაეცა ის ცოცხალი ცოდნა, რომელიც ითვლებოდა, რომ ბხაგავად გიტაში არის, მაგრამ წაკითხვისას ისე ვერ გადმოიცემა, როგორც ცოცხალი გადაცემისას. ანუ იქ იყო მიზეზი ის, რომ უნდოდათ უბრალოდ გადაეცათ მომავალი თაობისთვის ცოცხალი ცოდნა ბხაგავად გიტას შესახებ და ვეფხისტყაოსნის შემთხვევაში ეს უნიკალური შემთხვევაა, იმიტომ რომ ეს არის საერო ნაწარმოები და საერო ნაწარმოების ზეპირად სწავლის ტრადიცია არსად არ არსებობს უბრალოდ. ეს იყო რაღაც მცდელობა. მე უბრალოდ ვთვლი, რომ ვეფხისტყაოსნის წინააღმდეგ ძალიან დიდი ბრძოლა იყო, იმიტომ რომ პირველი ხელნაწერი ვეფხისტყაოსნის გვაქვს მხოლოდ მე-16 საუკუნის. და როდესაც მე-16 საუკუნიდან ვადევნებთ თვალს ისტორიას, ეს არის დევნის ისტორია, დაწვის მტკვარში ჩაყრის, რა ვიცი, პირველი წიგნი ვახტანგ მეფემ რომ მეექვსემ რომ დაბეჭდა, ეკლესიამ ძალიან სერიოზული ბრძოლა გამოუცხადა, იმიტომ რომ რატო სახარება არ დაბეჭდეო, ეძახდნენ საბოზო წიგნს, ეძახდნენ ქართველებს გარყვნილება ასწავლა, ქრისტიანობა გარყვნა და ასე შემდეგ და ეს რასაც ვხედავთ ისტორიას, ხო? იყო შემთხვევები პირიქით, როდესაც მათ შორის იგივე ეკლესია, იერარქია, გონიერი, გონიერი არის ისიც, არის ბნელიც და ანუ კონკრეტულ დროს ახსენე ქალბატონო. იქ ლაპარაკობს არა, ამაოდ დაშვა, ჯერ ხაზს მე არ მინდა რომ ტენდენციურად შელაპარაკო. მე არ ვარ ეხა ისე რომ აპრიორი კარგია ეკლესია რასაკვირველია არ ქრისტიანულ ეკლესიაში მოქმედ ადამიანებს. მაგრამ მე ძალიან მინდა პირველ რიგში გითხრათ მადლობა ისე თქვენ რასაც ეხლა ვყვებით თქვენ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანების. ყველაზე მნიშვნელოვანია. შესაძლოა ბევრი გაჩნდეს, მაგრამ ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო, რომ თქვენ გიყვართ რასაც აკეთებთ და ძალიან საინტერესო იყო, აუცილებლად გავაცნობ თქვენს და ასევე აი ეს სიმბოლო, თქვენ ისაუბრეთ სიმბოლოებზე, ჩემთვის მაგალითად ეს სიმბოლო აბსოლუტურად მისაღებია თქვენ აღმოსავლეთის ფონზე გაშერეთ, ხო? რომელიც ასევე დაშვით ქრისტიანულ მსოფლმხედველობას აბსოლუტურად მორგებულია. თქვენ ალბათ მეტი იცით, ალბათ მე არ გაეცანი და სხვადასხვა პარალელებს, მაგალითად კეკელიძეს აქვს, მაგალითად ვაჟა ფშაველასაც, ნიკოლ ფერაძე და ეს შემდეგ, ხო? აი ამ თვალსაზრისითაც ალბათ თქვენ რამდენად იზიარებთ აი ამ შეხედულებებს. ის ამ პოზიციიდან გამომდინარე. კი მუშა გამოიყენებთ თუ არა, უფრო სწორედ აი თქვენ ამ სფეროში. დიდი მადლობა კიდევ კი ბატონო. მადლობა საინტერესო. ჩემთვის უბრალოდ ძალიან მოკლედ და გულახდილად რო ვთქვა, ჩემთვის მიუღებელია ის აზრი, რომ რუსთაველს რაიმე კავშირი ქონდა ქრისტიანობასთან. და ავხსნი რატომ? იმიტომ რომ აი მის დროს და მინდა რომ ცოტა ამომწურავად ვუპასუხო, იქ ისეთი საკითხია. მის დროს არსებობდა კანონიკა. კანონიკის მიხედვით იყო სავალდებულო წესები, რომელსაც უნდა დამორჩილებოდა ნებისმიერი ავტორი უნდა ეხსენებინა წმინდანები, მოციქულები, ღვთისმშობელი და ასე შემდეგ. იმდენი რამე უნდა ეხსენებინა, რომ ეს ამას ვერ გაექცეოდა ვერც ერთი ავტორი. თან არ დაგვავიწყდეს, რომ ვეფხისტყაოსანი სამეფო კარის მიერ არის შეკვეთილი. და სამეფო კარის მიერ პოემის დაკვეთა მაშინ იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ნებისმიერ რამეზე მნიშვნელოვანი, რაც ეხლა შეიძლება გაკეთდეს. ეხლა მთვარეზე გაფრენა უფრო არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ რამდენადაც მაშინ იყო პოემის დაწერა. იმიტომ რომ ნაწარმოებები იმდენად მცირე იყო და იმდენად ძნელად იწერებოდა, განათლება ზოგადად იმდენად ხელმიუწვდომელი იყო, რომ ნებისმიერ ნაწარმოებს შეეძლო ბევრად უფრო დიდი ზეგავლენა მოეხდინა მოსახლეობის მასების ცნობიერებაზე, ვიდრე ეხლა შეუძლია. ნებისმიერ ნაწარმოებს მაშინ ჰქონდა იდეოლოგიური მნიშვნელობა და როდესაც სამეფო კარზე კარი უკვეთავს ნაწარმოებს და რომელსაც ამხელა გავლენა აქვს ქვეყანაზე და უცებ ვხედავთ ესეთ ფაქტს, რომ არც ერთ ქართულ წყაროში არ მოიხსენება შოთა რუსთაველი, ხსენებაც კი არ არის საერთოდ სიტყვა შოთა არავინ არ იცის სინამდვილეში შოთა ერქვა თუ არა რუსთაველს. არა, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეს არსებობს, ანუ საეკლესიო მოსახსენებლები, სადაც ეკლესია ოფიციალურად იხსენებს შუა საუკუნეების ტექსტი არსებობს ასეთი. კი ბატონო. სადაც დღე იყო დანიშნული მისი მოსახსენებელი. აჰა, კი ბატონო, არა. როცა ნათელი იყო, ანუ კი ბატონო. აი, თუ ასე მე ლაპარაკი მაქვს ისტორიულ წყაროებზე, სადაც შეიძლება თამარის პირის პარეში ან მისი მინისტრი ვნახოთ და ვერ პოულობთ შოთა რუსთაველს, ხო? და ერთი ხელნაწერიც კი არა. გვარია ხო, ანუ ვიცით მარტო რუსთაველი და ისიც მხოლოდ იმიტომ, რომ პოემაში წერია, ესე იგი მე რუსთველი. ამ სახელის მე ესე ვხედავ, რომ ამ სახელის საერთოდ გაქრობა სურდა ვიღაცას და ალბათ იმას, ვისაც ძალიან დიდი ძალაუფლება ქონდა. და ძალიან მნიშვნელოვანია იმის თქმა, რომ შოთა რუსთაველი იმ დონის ადამიანია, რომლისთვისაც ადამიანი აღარ ხო, რომლისთვისაც არა, რომელიც არაფერს არ ერგოს. იქ შოთა რუსთაველს რომ დომოდა რაიმე ქრისტიანულის ხსენება თავის ნაწარმოებში, ის აუცილებლად ახსენებდა. და რომ დომოდა ქრისტიანობასთან ბრძოლა, აუცილებლად ისეთ რამეს დაწერდა, რომ ამ ბრძოლას გამოხატავდა, მაგრამ ის არც ერთს გვაჩვენებს, არც მეორეს, ეს ყველაფერი იმისთვის, ის ქმნის თავის სამყაროს. და ზუსტად ჩემი აზრით, ზუსტად იმიტომ სურდათ ვეფხისტყაოსნის წაშლა და რუსთაველის სახელის წაშლა, რომ ეს სამყარო გაცილებით უფრო ღრმა არის, გაცილებით უფრო დიდია და გაცილებით უფრო დიდ შედეგებამდე შეიძლება მიიყვანოს ადამიანი. ხო, მაგრამ თუ არ წაეკითხე, ან ისე წაეკითხე, როგორც დღეს ქართულის მასწავლებლები კითხულობენ, ნუ ეს საშიშროება მე ერთი კოლეგა მყავდა, რომელიც ვეფხისტყაოსნით მკურნალობდა, მაღალ წნევაზე დაბალი შარი, თავის ტკივილზე, მართლა და 10 წუთი კითხულობდა და აბსოლუტურად ამ რიტმით მკურნალობდა. მე არ მიკვირს ეს. ანუ არა, არც მე არ მიკვირს. აი ერთ ფაქტს გეტყვით, თერაპია. რამაიანასთან გავავლეთ პარალელი და მაჰათმა განდის ბებია, თუ ბაბუა ბოდიში, აღარ მახსოვს, ბაბუა განიკურნა იმით, რომ ყოველ საღამოს უკითხავდნენ, განიკურნა სიმსივნისგან. მხოლოდ იმით, რომ ყოველ საღამოს უკითხავდნენ რამაიანას და ესეთი რანგის, ესეთი დონის პოემებს აქვს ზუსტად რაღაც ღვთაებრივი ძალა, იმიტომ რომ 1500 სტროფის დაზეპირება ზუსტად ამასთან არის დაკავშირებული. ამ ადამიანი ამას ვერ გააკეთებს, თუ ის იმხელა სიამოვნებას, რაღაც ისეთ მდგომარეობას არ იღებს, რომლისთვისაც ეს უღირს. და ამიტომ სამკურნალო თვისებებიც ქონია. ერთ შეფერება მაქვს. ეს ხო არ იყო დაკვეთა იმდროინდელი სამეფოს მხრიდან, რომ შეეცვალათ ქრისტიანული იდეოლოგია? მე არ მგონია ეს, იმიტომ რომ არ ჩანს ეს არსაიდან, მე ვერ ვხედავ უბრალოდ. აი, გისმენთ. ანუ იმ დროს სხვა რელიგია ხო, ანუ იყო ქრისტიანობა ხო მაშინაც ხო? მაგრამ ანუ დაკვეთა რახან იყო სამეფო კარის მხრიდან ვეფხისტყაოსნის. ეს შეიძლება ვივარაუდოთ, მაგრამ ამის საბუთი არ გვაქვს არანაირი. ნუ პირიქით ამბობს, რომ საქმე ვქმენ საჭოჭმანები და ასე. რა ინტერესი ქონდათ მაშინ რომ დაუკვეთეს მაგას? ბატონო? რა ინტერესი ქონდათ რომ დაუკვეთეს მაგათ ვეფხისტყაოსანი? ზუსტად იმაშია საქმე, რომ მათ სხვა ნაწარმოები დაუკვეთეს და სხვა ნაწარმოები მიიღეს. საქმე. მაგრამ ეს დაკვეთა მაინც მუშაობს რა, პრემიები, კონკურსები, შეკვეთები კარგია. ძალიან მინდა ერთი რაღაც ვთქვა, ჩემი აზრით რუსთაველი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი, ერთ-ერთი ყველაზე გამბედავი შემოქმედი საერთოდ ისტორიაში. იმიტომ რომ მისი გონების ადამიანს შეუძლებელია არ ცოდნოდა რა შედეგები შეეძლო მოეტანა მის ამ თავხედობას, ამ პოემის შექმნას. და ჩემი აზრით ეს არის პირდაპირ, აი მოკვიფის გარეშე ვთქვათ, სიკვდილზე წასული ადამიანი და სხვათა შორის, აი არავინ არ უკვირდება ამ სტროფს. ვახსოფელო რაშიგან ხარ, რას გვაბრონებ, რაზნე გჭირსა, ყოვლი შენზედ მონდობილი, ნიადაგსცა ჩემებრ პირსა. სადა ურსა, სად წაიყვან, სადა უხრი, სად იძირსა და ამას წერს ადამიანი, რომელიც სულ ვაჟკაცობაზე ლაპარაკობს და ვაჟკაცობას აღწერს. ვერ დაიჭირავს სიკვდილსა და ეს რა უარეა მამაცას ომშიგან ისა როგორც არის და ასე შემდეგ, ანუ ეს არის ბუნებით გაუტეხელი ვაჟკაცი ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ მე მტირი ვარ, იმიტომ რომ ჩემ ქვეყანაში არა ვარ, ეს პირდაპირ წერია უბრალოდ. ანუ ის და სხვათა შორის ხალხური გადმოცემების მიხედვით რუსთაველი იყო გაგდებული თავის ცხოვრებაში ქვეყნიდან. დიდი მადლობა. ცოდვაა ლევანი, მაგრამ გისმენთ, ანუ დავბალე ძალიან. და თვითონ დაკარგა დრო შეგვიძლია ისე როგორც არა, მე ვჭუმდები. მარტო ქრისტიანობას რაღაცა პროტესტი შეიძლება იყო, მაგრამ იქ პერიოდში ეს ლიბერალური მხარე არ მთავარი ყოლობა არ დაგავიწყდეთ და იქ დაბოლოება ესეთია, მაგრამ ღმერთი არ გასცილობს კაცსა შინა განაწისო. უბრალოდ შემიძლია ქონდა პროტესტი ისეთი ისი რომ ეს რელიგია ბიზანტიიდან რომ შემოვიდა, იქედან იქაური ეროვნული რაღაცები წამოვიდა. ანუ ქრისტიანობის პროტესტი კი არ ქონდა მას. უფრო აღმოსავლეთის ხებებს იზიარებდა და ევროპულისასაც კი, მაგრამ ნუ და საერთო გაეკეთებინა რაღაც. და ზუსტად ეს შექმნა. ამას ახლა ჩვენ წინა რელიგია დავა. მე არ მithქვამს, რომ რუსთაველს ჰქონდა პროტესტი ქრისტიანობის მიმართ. მე მგონი ქრისტიანობას ჰქონდა პროტესტი რუსთაველის. ეს არის ცალკეულ ქრისტიანებს, არა ქრისტიანობას. ხო, შეიძლება. ეს არის გასაგები. ხო, კი ბატონო. და მგონი გოგონა გისმენთ. აჰა. კი ბატონო. მადლობთ და გოგონა, მადლობთ რომ აზრი გამოთქვით. ყველაფერზე ალბათ დიალოგი ვერ იქნება, მაგრამ სტუდენტებს დავუთმობთ მაინც. ანუ მე მაინტერესებს, ჩემი აზრით რუსთაველი იყო ყველაზე დიდი ადამიანი იმ გაფრინდ, თვითონ იყო ჯერის პროცესში, თვითონვე.